და დელისულა წარმატებისკენ 2011 წელს დაიწყო. მას შემდეგ, რაც კომპანიამ მოხმარებლის ერთგულება მოიპოვა, მისი მთავარი პრინციპები სტაბილურობა, სანდოობა და ხარისხი უცვლელი დარჩა. ჩვენ ვერგავთ ინოვაციურ მიდგომებს, ვიღებთ სოციალურ პასუხისმგებლობას, ვქმნით ჯანსაღ კონკურენტულ გარემოს სამშენებლო ბაზარს. მოხმარებელს თავაზობთ როგორც მძიმე კონსტრუქციულ გადაწყვეტილებებს, როგორიც არის საყალიბის სისტემები, კოშკურა ანწეები, სამგზავრო და სატვირთო ლიფტები, ასევე სხვა სამშენებლო სარემონტო მასალებს, როგორებიც არის ლაქსაღებავები, იატაკის საფარი, თაბაშირი მუყაო, ძალზე მეტი კატეგორია და ათასობით პროდუქტი. ჩვენ ვართ ისეთი საერთაშორისო ბრენდების წარმომადგენლები, როგორებიც არის პერი, ვიფერი, იკოპალი, ქრომოდომი, კასტამონი და ასე შემდეგ. ციტადელის გუნდი დაკომპლექტებული არის პროფესიონალი თანამშრომლებით, რომლებიც აქტიურად ერთვებიან საერთაშორისო თუ ადგილობრივ ტრენინგებში. ქართულ სამშენებლო სარემონტო ბაზარზე სიახლეების წარდგენის მიზნით ჩვენ აქტიურად მონაწილეობთ საერთაშორისო თუ ადგილობრივ გამოფენებში. გვაქვს რეგიონალური ოფისები და საწყობები როგორც ბათუმსა და ქუთაისში, ასევე ერევანში და ფრენჩაიზი წნორში. მოხმარებელს თავაზობთ დახვეწილ ონლაინ პლატფორმას, გაქირავების მოქნილ სისტემას, საინჟინო გუნდის მომსახურებას და ანწეების მონტაჟსა თუ დემონტაჟს. პროდუქციის ასორტიმენტის გაზრდა, მოხმარებელზე ორიენტირებულობა, მოქნილი და პრაგმატული გადაწყვეტილების მიღება გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ყოველდღე ვთქვათ: „აშენი ციტადელის ხარისხით და მუდამ ვიამაყოთ ამით.“